მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ერთპარტიულ თვითმმართველობაზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან ქართული ოცნები და ნახლად არჩეული დეპუტატი გელა ნოზაძე და ასევე ევროპული საქართველო და ნახლად არჩეული დეპუტატი გელა დემეტრაძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ახალციხის საკრებულოში 33 დეპუტატიდან ახალი მოწვევის საკრებულოში მხოლოდ 5 ნება ოპოზიციის წარმომადგენელი. ფაქტობრივად რეალურად გამოდის, რომ ერთპარტიულობა დამყარდა ახალციხის საკრებულოში და არა მხოლოდ ახალციხის, სამცხე-ჯავახეთში გარდა ბორჯომისა. სწორედ ქართული ოცნება წარმოადგენს საკრებულოში უმრავლესობას და NDI-ს ანგარიში ვკითხულობთ, რომ ერთი პარტიის მიერ ძალაუფლების კონსოლიდაცია ქვეყანაში ძლიერი და პლურალისტური დემოკრატიის განვითარების შანსებს რისკის ქვეშ აყენებს. ბატონო გელა, თქვენით მინდა დავიწყო, თქვენ როგორ აფასებთ მოცემულ ვითარებას? მოგესალმებით თქვენს მსმენელს. ერთპარტიული თვითმმართველობა არ დამყარდა. ერთპარტიული თვითმმართველობა ფაქტიურად ჰქონდა აქამდე. ნამდვილად ფაქტობრივად იყო. იმიტომ რომ ხშირად იყო რაღაც საკითხები, რაზედაც ოპოზიციის დეპუტატებმა წინააღმდეგობა გამოხატეს ან რაღაც საკითხებზე იყო სხვადასხვა სახის ხედვა. და ზოსახდებოდა ხოლმე, რომ უმრავლესობას გაეთვალისწინებია უმცირესობის მოთხოვნა. ანუ უცხო არ იქნება, არც ფიქრობ არ იქნება უცხო და სხვა სტილით არ იმუშავებს არც ახალი საკრებულო, რომელიც უკვე გაერთიანებულ მუნიციპალიტეტს ჩაუდგება სათავეში. შეფასება აი თუნდაც ის, რომ არამხოლოდ ახალციხეში, სხვა მუნიციპალიტეტებშიც გარდა ბორჯომისა უმრავლესობა ეყოლება ქართულ ოცნებას, ეს ზოგადად რა საფრთხეს ქმნის? იმიტომ რომ პარლამენტი ყავს ერთპარტიული და ამაზე უკვე გადაღებული თემა ეს, ანუ ზოგადად ეს თვითმართველობას რა თქმა უნდა რისკის ქვეშ არის დემოკრატიის განვითარების, ასე რომ ვთქვათ, ხარისხი, თვითონ დემოკრატიის ხარისხი, რაც არ არის მისასალმებელი, რაც ჩემი აზრით არ იქნება ხელშეწყობი ფაქტორი ეკონომიკის განვითარებისთვის, არ იქნება ხელშეწყობი ფაქტორი კრიმინალთან და ნეპოტიზმთან, კორუფციასთან ბრძოლაში და ვფიქრობთ, რომ ქვეყნის განვითარება სწრაფი ნაბიჯებით, როგორც ეს ხშირად გვესმის უმრავლესობისგან, არ მოხდება. ერთპარტიული მმართველობის დამყარებას როგორ აფასებთ თქვენ და თუ მიგაჩნიათ, ბატონო გელა, თქვენ ეს გარკვეულ საფრთხედ? ერთპარტიულობა კომუნისტების დროს იყო და მაშინ ცოტა სხვანაირი რეჟიმი, სხვა იყო, სხვა ხედვები იყო, სხვა გაგონებთ ეს ერთპარტიულობა კომუნიზმის რეჟიმს? ეს შედარებისთვის მოიყვანე, ვერ დავარქვა ამას ერთპარტიულობას. რამე თუ მართალია, უმრავლესობით კი ვიქნებით საკრებულოში, მაგრამ საღაზრს, გონივრულ წინადადებას ყოველთვის მე ვერ დავასახელებ, თუნდაც თქვენ ხშირად ესწრებოდით ჩვენს ხდომებს და წერდით კიდეც და აფიქსირებდით პოზიციებსაც, ყოველთვის იყო კონსტრუქციულ ნაბიჯებსთან და ბოდიშტიკის. მე მსმენელს დამაყურებელს შევახსენებ, რომ ბატონი გელა ნოზაძე არის ახალციხის თემის მოქმედ საკრებულოში, საკრებულოს თავმჯდომარე, კარგი იქნებოდა რომელს ბოდიშით თავმჯდომარის მოადგილე, ალბათ ენა მიყიულა და ახალ საკრებულოს თქვენ ჩაუდგებით სათავეში, ამასთან დაკავშირებითაც უნდა გკითხოთ. დიახ, თქვენ მოკლედ ფიქრობთ, რომ ეს საფრთხე არ არის, ეს მეტი პასუხისმგებლობა არ არის ქართული ოცნებისთვის? არა, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობას ყველა ჩვენთაგანი ვითავისებთ და ყველა ჩვენთაგანი როიტყვენ გულთან მიაქეს ამბავი, რამე თუ მოსახლეობა ჩვენ ანგარიშვადებული ვართ მოსახლეობასთან და არა პარტიასთან, თქვა და არა ნებისმიერ ადამიანთან. ჩვენ შესაბამისად ჩვენი აი სამწლიანი მუშაობის, ჩვენ სამწლიანი მოღვაწეობის პერიოდშიც არადოს არ იგნორირება არ გავიკეთებია მოსახლეობის არცერთი აზრისათვის, არცერთი წინადადებისათვის, რაც საღაზრს უწოდებ იმას, რაც სოფელს წაადგებოდა და სოფელს წაადგება დღესაც და
Opozicionari deputati da danarčeni ikneba kartuli ocneba. Bat oni gela nozadze atzxadebs rom isini etztebien saxazr spati vizcen da amaz ambobs ikadan gamom dinare rom isuqe otxiceli gargolda teidga sakrabilo satavši. Tkamen rogorc armogit geniat mušaoba sakrabiloši. Mi vesalme bi tu ikneba matla samushava atmosferu sakrebuloši, mi vesalme bi tu ikneba konstrukciuli sakrebulo, amdeni metris cin debatebzec viqavit kadgilobrivi arxze eda batoni gela gaxlit, ik mashin batoni gela tkva ro bevri proektia gansavitarebeli, gansakhortsilebeli akhaltsikhishi matchoris gegmashia akhaltsikhis tsikhis irguli territoris rehabilitatsia, mashin შევთანხმდით ასე ვთქვათ, რომ თუ უმრავლესობას დაჭირდება ჩვენი გამოცდილება, ჩვენი ხედვა, მაშინდელი ჩვენი გეგმების გაზიარება, არამარტო ციხესთან ჩვენ მზათა ვართ ნებისმიერ კაკ საქმეში, ჩვენს მუნიციპალიტეტის მოსახლეობას ამოუდგეთ გვერდში. Da tu ikneba mzgavsi atmosfero, chven amas atkmaunda miveselmebit. Tu aradan moguitsebs oponirebis rejimshi mushaoba. Oponirebis rejimshi ise dats viknebit, imiton rom chven radikalurat gansqvebuli khedvebi gvak kveqnis gavintarebaze da ekonomikis gavintarebaze, magram sadats chven interesebi saertot gadaikveteba, ratkmaunda ekhla imis gamo ro partiulobis gamo ro ai jinaze daudget da gverdze daudget, no ase ratkmaunda ar ikneba is chveni mosakhleobis sheuratsqopa ikneba pirvel rikshi da chveni tavebis sheuratsqopa ikneba mzgavsi Ехтай, როგორ ფიქრობთ, რა მნიშვნელობა ექნება თუნდაც იმ ხუთი დეპუტატის მიერ გაპროტესტებულ ამა თუ იმ საკითხს, იმიტომ რომ ჩვენ იგივე ქალაქის და თემის საკრებულოების მუშაობის პრაქტიკიდან გამომდინარე, ვიცით რომ დავუშვათ იგივე თქვენი პარტიის წარმომადგენლები, რომლებიც ამჟამად მოქმედი დეპუტატები არიან, მაგალითად ქალაქის საკრებულოში ბატონი მახაზი, ზურასა და თიერაშვილი ასე შემდეგ. Ну, კლასიკური მაგალითი. Აპროტესტებენ, მაგრამ ეს პროტესტი რჩება პროტესტად და საკითხი გადის ისე როგორც უნდათ რომ გაიტანონ. ხანუ თუნდაც ქალაქის სტატუსის შეჩერებაზე, თვითმართველი ქალაქის სტატუსის შეჩერებაზე რამდენიმე უახლოესი პერიოდის წინ თვითონ უმრავლესობის წევრებიც არმალავდნენ და ღიად საუბრობდნენ, რომ ეს რეფორმა ჯერ ისე ჯორის დონეზე იყო ეს რეფორმა, ისინი ამბობდნენ, რომ ხარს არ დაუჭერდნენ, ეს არ იყო კარგი, ეს იყო ცუდი და უცებ ყველას აზრი შეიცვალა და ანუ უარყოფითად შეაფასეს ეს რეფორმა მხოლოდ ოპოზიციონერმა დეპუტატებმა დაანჩინა უმრავლესობამ, ერთხმად დაუჭირა. ეს ბოლო და უახლესი რაც ვახსენდება. ერთხმად დაუჭირა ხარიდან. კარგი იქნება თუ მხოლოდ პარტიული ინტერესებით არ ვიხემძღვანელებთ, მე არ მაქვს საუბარი არამარტო უმრავლესობაზე, უმცირესობაზეც. კარგი იქნება თუ პრიორიტეტად ჩვენი მოსახლეობის ინტერესებს დავაყენებთ. დიახ, ბატონო გელა, როგორ ფიქრობთ, თქვენ რამდენად დამოუკიდებელი იქნება რეალურად საკრებულო მუშაობის პროცესში? ერთია, რომ საკრებულო იქნება უმრავლესობა, საკრებულოს იქნება ქართული ოცნება, მაგრამ თუნდაც ის ქართული ოცნების დეპუტატები რამდენად იქნებიან დამოუკიდებლები, აი სწორედ იმ დროს, როცა მათ ხელი უნდა აუწიონ ამა თუ იმ საკითხ საკრებულოში. Я так понимаю, там укидывалось ведь цартмес. Небесмир матаганс. Ეს თავიანთი არჩევანი იქნება და სანამ საკრებულოს ხდომაზე გავიდოდ ეს საკითხი, მოიხსენებათ, ჯერ კომისიებში უნდა გაიაროს, შემდეგ ბიურო უნდა გაიაროს. Мне ძალიან ბატონო გელა, კომისიების და ბიუროს უმრავლესობით იქნება ბატონო გელა. Рато კომისიებში ჩართულები იქნებიან ნებისმიერი, რომელ კომისიაშიც მოესურება ნებისმიერ დეპუტატ შეუძლია ორში სამში. რამდენი კომისია იქნება სულ? კომისია იქნება ხუთი. იახთა ხუთი ოპოზიციონერი დეპუტატი აქნე გამომდინარე, რა შესაძლებელი იქნება, რომ თუნდაც ეს თითა-თითა დეპუტატი ყველა კომისიაში გადანაწილდა? კი ბატონო, მათ შეუძლიათ ნებისმიერ მათგანს ორში სამში მიიღონ მონაწილეობა ნებისმიერ კომისიაში. იახ. ხო და აი მე გული მწყდებოდა ხოლმე აი წინა პერიოდში
დღევანდელ დღესაც ხომ მოქმედი საკრებულოს თავმჯდომარის ადგილი ვარ, მაგრამ კოლინ წყდებოდა ხოლმე, რომ აი კომისიებს რო დაუძახებდი თქვა, მარტო მაკა სუდაძე ქალბატონი აქტიურობდა ხოლმე და გვესწრებოდა ხოლმე კომისიის ხდომებს. თუ ახლა 6 თვეში ერთხელ კომისიაზე მოხვალ ადამიანი და მე საკრებულოზე გამოხატავ იმას რაღაცის პრობლემებს, რომ აი ეს ასე არ უნდა ყოფილიყო, ის ეს უბრალოდ ანუ ნაკლებად აქტიურები იყვნენ. ამას ამბობთ მხოლოდ ოპოზიციის მისამართით, თუ თუნდაც იგივე თქვენი გუნდის წევრების მისამართითაც? ჩემი გუნდის მისამართითაც, იმიტომ რომ ადამიანი როცა 6 თვეში ერთხელ ვერ მოახერხებს კი არა, ნუ ახლა ზოგს მიზეზი ქონდა მაგისაც, რომ არ დასწრებოდა საკრებულოს ხდომებს. წარმოვიდგინეთ ახლა რა უნდა იყოს ახლა ადამიანის დამოკიდებულება, თავი ჯერ თავის თავს არცემს პატივს და იმ სოფელს არცემს და იმ მოსახლეობას არცემს, ვინაც ის მაჟორიტარ დეპუტატებს მაქვს, მე თუნდაც აქცენტი ერთ ხელფასიც კი შეუჩერეთ, იზოლებულები გავხდეთ. რომელი იყო ასეთი? გიორგი ბლიაძე, ფერსის მაჟორიტარი. ის ქართული ოცნების დეპუტატი არ არის? არა, და ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი იყო. და არის დღესაც ჯერჯერობით არის, მაგრამ ბატონი მუშაობს, ახლა კი ღმერთმა ხელი მოუმართოს, სადაც არის, ძოლია, ძოლად მუშაობს, ისე დანაბოიშიკებს ოჯახიან ისე საზოგადოებრივ და ის რეისებში და ვერ ახერხებს ადამიანი კი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მინდათ ვიქრათ, რომ თქვენი პასუხის პათოსი ეს არის, რომ ჩართულობის და აქტიურობის შემთხვევაში გასათვალისწინებელი იქნება განსხვავებული მოსაზრებაც ამის იმით? დიახ, რა თქმა უნდა. მე იმიტომ მოვიყვანე მაგალითად კალბატონი მაკა, რომ ყოველთვის გინაც ხთომებზე, თქვენც დასრევი ხართ ამის ხთომებს, როცა მას პროტესტს გამოუხატეა და დაუტოვებია ნიშნად პროტესტს. კი, ძალიან ბევრი ყოფილა ასეთი შემთხვევა, როცა თუ სამჯერ მაქსიმუმ მეტი იყო. მეტი მაქსიმდება. არა, დატოვების ფაქტი ორი იყო, თუ არ ვწდები. ხო და მეტი აქტიურობით, მეტი ჩართულობით, რაც ერთმანეთს როიტყვიან კრიჭაში კი არა, აი კონსტრუქციულად რო ჩაუდგებით ერთმანეთს, რა ის ეს ხო ესე ჯობია გავაკეთოთ თქვათ, ეს ღობე ასე ასე მიმართულებით გავატაროთ და არა ესე როგორ თქვენ აპირებთ. ხო შეიძლება ამაზე შევჯერდეთ და დავილოთ ეს ელემენტარული შედარებას ვახდენ. მე მესმის რომ თქვენ გულისწყვეტით საუბრობთ, რომ ნაკლებად აქტიურები იყვნენ დეპუტატები და მათ შორის ქართული ოცნებაც, მაგრამ ზოგადად რამდენად კონსტრუქციულები და საქმიანები იყვნენ? ბატონო, იმიტომ რომ ის რაცაც ჩვენ ვუყურებთ, თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ საფრანგეთის კარებჭე ესწრებოდა ხდომებს, ყოველთვის იყო ის, რომ გამოდიოდა საკითხი საკრებულოზე და თითქმის ერთხმად ყველანაირი პროტესტის გარეშე ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან საკითხი ჩვეულებრივ გადიოდა. აი რამდენად იყვნენ უშუალოდ სამუშაო პროცესში ესენი აქტიურები და კონსტრუქციები? ჩაი ზუსტად მაგის თქმა მინდა, სანამ საკრებულოს ხდომა ის ბოდიში და არენა არ არის, რომ იქ მუშტიკრიგი გავამართოთ, მანამდე კომისია არსებობს თქო, მაგიტო ვამბობ. კომისიებში უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ჩართულები და მივიღოთ აი ის იმ ის გადაწყვეტილება, მე შემდეგ ბიუროზე გადის. ბიურო კიდე ის თითქმის არაფერია, იგივე საკრებულოს ხდომა, ხო? ეს მე რა ქვია, პროცედურულად და მე ვისურვებდი და სურვილი მაქვს ესეთ მარტო კაცი პურის ჭამაში არ ვარგა და მარტო კაცი ვიჯექი და ხელი აწია გინდა რაც გინდა ესქენი, მაგრამ როცა შეჯერებული ხარ აი იმ კონსტრუქციულობაზე ბრძანებთ, იმ კონსტრუქციულობაზე ჩვენ ყოველთვის და დღესაც ვზადავართ, რომ ამ რეჟიმში და ამ ფორმატში ვიმუშაოთ და ვიმუშაოთ აუცილებლად. დიახ, მე ორი შეკითხვა მაქვს თქვენთან, მაგრამ აიც რაზეც საუბრობს ბატონი გელანოზაძე, იქიდან გავაგრძელებ. რამდენად იქნებით თქვენ აქტიურები, ბატონო გელა, და ფაქტობრივად შეკითხვის გამეორება გამომდის, მაგრამ მაიც მით ამ კონტექსტში დავსვა, ეს აქტიურობა რამდენად იქნება აზრიანი? ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე, როგორი ატმოსფერო იქნება საკრებულოში დეპუტატებს შორის. თუ იქნება კიდევ ერთხელ ვიტყვი საქმიანი, თუ იქნება ერთმანეთის აზრის გათვალისწინება, თუ მოხდება ერთმანეთის მოსმენა, თუ პარტიული ინტერესებს არ დავაყენებთ ყველანი, ანუ ჩვენი აი პარტიული ინტერესების მაღლა როგორ ფიქრობთ, გაბედავს და შეძლებს რომელიმე ქართული ოცნების დეპუტატი, რომ პარტიული ინტერესებზე მაღლა დადგეს და შესაძლოა კენჭისყრის დროს ხელი აუწიოს, მაგრამ განსხვავებული პოზიცია მაინც დააფიქსირდეს საკითხის განსაზღვრისას? ჩემი სურვილია, რომ მოხდეს ასე. მოლოდინი როგორ იყო? სურვილი გასაგებია, მაგრამ როგორ ფიქრობთ? მოლოდინი, იგივე მაგალითი რაც მოვიყვანე,
ქალაქის თვითმმართველი სტატუსის განხილვასთან დაკავშირებით ქალაქის მუნიციპალიტეტის საკრებულოში მოლოდინი ნაკლებად მაქვს, თუმცა სურვილი მაქვს და იმედიც მაქვს. Ისინი დამოუკიდებლები იქნებიან. Აქტიურობა ჩართვა ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, როგორი სიტუაცია და როგორი ატმოსფერო იქნება შეკი. თუ არ იქნება ირონიული დამოკიდებულება და მსგავსი რაღაცები, რა თქმა უნდა, ჩვენ ორი ხელით ვცდათ ავართ და მივესალმებით მუშა პროცესს. რაც ჩვენს მოსახლეობას გამოიწვევს. ბატონო გელას, ნოზეძეს მინდა ვკითხო, რეალურად ის ატმოსფერო, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, უნდა შექმნას უმრავლესობა მოუწევს ეს, იმიტომ რომ უმრავლესობაში თქვენ ხართ ქართული ოცნება, ახლა 33 კაციდან ახლა მხოლოდ 5 რომ არის ოპოზიციონერი დეპუტატი, ის ესე ვთქვათ, კლიმატს ვერ განსაზღვრავს საკრებულოში. ასევე აქცენტი გაკეთდა კომპეტენციაზეც, დეპუტატების ჩართულობაზე, მათ პასუხისმგებლობაზე ამომრჩეველთან. რის მიხედვით შეარჩიეთ თქვენ ის ადამიანები, რომლებიც აი ამ საკრებულოს წევრები იქნებიან უკვე ახალი მოწვევის შემდეგ? როცა არჩევდით თქვენ მართველი გუნდი ახალციხეში კანდიდატებს, დეპუტატობის კანდიდატებს, ეს მაჟორიტარული იქნებოდა თუ სიის მიხედვით პროპორციული? რაზე აკეთებდით აქცენტს? პირველ რიგში მათ პროფესიონალიზმზე, მათ ერთგულებაზე, საქმისადმი, რა საქმესაც ისინი უნდა ემსახურონ და ემსახურონ ჩვენ სამომრჩეველს და ამ ახალ საკრებულოშიც ძველი სახეები იქნებიან ისე რამდენიმე ახალი სახეც არის, ასე ერთად მაინც ახალგაზრდები არიან. კი, რა თქმა უნდა, ახალგაზრდობის ახალგაზრდების ჩართულობა ჩვენთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო და არის, რომ მათაც კი არა, მათთვის შენდება ეს ქვეყანა და მათთვის ვართ გადამდგარები, რომ ტყვიან თუ ოჯახი თუ საქმით და თუ რასაც ვაკეთებთ მათთვის იქნება, ხო? ეს ჩვენ გუშინდელი ბიჭები არა ვართ და ხვალინდელ დღეს შეიძლება მეტმა თითქოს დაშრონ ნაყოფიერად გამშრომოს, მაგრამ აღარ ვიქნებით სულ აქ, ხო არ ვიქნებით თანამდებობაზე ან კიდაც საკრებულოში. მათ უნდა დავახვედროთ ის ჯანმრთელი, ის ლამაზი ატმოსფერო, რაც მათ ცხოვრებას წარადგება, ისევ ჩვენ მოსახლეობას წარადგება. და დეპუტატის შერჩევის დროს არ არის რაღაცა დადგენილი ნორმები, დადგენილი წესი, დავშოთ რა უნდა ჰქონდეს დამთავრებული, რა სამუშაო გამოცდილება უნდა ჰქონდეს და ასე შემდეგ. ამის გამო ძალიან ხშირად ის მისაყვადურები არა მხოლოდ მმართველი გუნდის მისამართით, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მმართველი გუნდის მისამართით, იმიტომ რომ თქვენ ხართ უმრავლესობაში პარლამენტში და ახლა უკვე თვითმმართველობებში, ხომ? რომ დეპუტატები არიან არაკომპეტენტ ტურები, არაკვალიფიციურები, ძალიან ბევრი მათგანის სიაში გამოჩენა, ბევრ ადგილობრივს გაუკვირდა, მე ხარ ვაყენებ შეურაცხყოფას, არავის არ მინდა ესე გაიგოს ეს ჩვენმა მსმენელმა, მაგრამ კომპეტენციას მაინც როგორ განსაზღვრავთ? აი უფრო დავკონკრეტდეთ რა, გასაგები რომ გამოცდილება კომპეტენცია, მაგრამ აი მაინც რის მიხედვით განსაზღვრავთ თქვენ, განსაზღვრეთ უბრალოდ კომპეტენცია ამ კანდიდატების? მათი სამშობლოს თუნდაც პატრიოტიზმით და სამშობლოს სიყვარულისადმი, სიყვარულით. პარტიისადმი ერთგულებაც იყო. პარტიისადმი ერთგულება ახლა იმდენად არ იმაშობა, რამდენადაც მაჟორიტარი რო თქვა ნებისმიერ პარტიამ რო წააგაყენა თქვა, ხო, კანდიდატად. ესე იგი გინდათ პარტიამ შეგარჩია, ვინც მაგას უკვე მნიშვნელობა არ აქვს. ადამიანს თუ ავტორიტეტი გაგაჩნია, თუ ავტორიტეტი ხარ და თუ მე შეურაცხყოფას გელას ნამდვილად არ ვაყენებ, იმიტომ რომ თვითონაც კანდიდატი იყო მაჟორიტარობის და ამჟამად პარტიული სიით შემოდის ჩვენთან საკრებულოში, მაგრამ როცა ეს მომენტია ალბათ რა, გათვალისწინებული და გავითვალისწინეთ ესეც, რომ ყოფილიყონ ცნობადი სახეები, მათი კომპეტენტურობა და საქმიანობა ეს მომავალში გამოჩდება, რას გააკეთებენ და როგორ იმუშავებენ ისინი საკრებულოში და დანარჩენზე ახლა საქმე გვაჩვენებს ამ ყველაფერს და ფატმა გელა, თქვენ იცით აბსოლუტურად, უკვე ცნობილი აბსოლუტურად ყველა დეპუტატის ვინაობა, ვინ შედის ახალი მოწვევის საკრებულოში. როგორ რა შეგიძლიათ თქვა დეპუტატების კომპეტენციაზე, იმიტომ რომ თქვენ ახალციხელი ხართ, ყველა ადამიანი, ვინც აქ არის ადგილობრივია, ზედმეტნაკლებად იცით მათ შესახებ, ზოგადად რა შეგიძლიათ თქვა ახალი მოწვევის საკრებულოს კომპეტენციაზე? არა ვიცი, მხოლოდ სახელით აგვარებით ბევრი მათგანი ახლა. ძალიან ბევრი იცით ისეთ ვინ არის ალბათ. სამუშაო პროცესში, ნუ
მართლა ახლა არ მქონია იმის გამოცდილება, რომ რან რაღაც საერთო საქმე ქონოდა ან ურთიერთ დამოკიდებულები ვიყავით თუნდაც რომელიმე სამსახურში, ძალიან ცირე მათგანი ავისთანაც შეხება მქონდა, ამიტომ ეხლა შეფასებით თუნდაც ჩვენ და მანანაბალიაშვილი შესყიდვების საკმაოდ გამოცდილი კადრია სამსახურში, კი, არაფერი მაქვს მასთან საწინააღმდეგო. დანარჩენზე ვერ ვიტყვი არაფერს. მარტო ბატონ გელასთან ქონდა შეხება, მაშინ ერთად მუშაობდით გამგეობაში და მანანა ბალიაშვილთან. დანარჩენებთან ახლა ნამდვილად ვერ გეტყვით მუშა პროცესში, ვიდრა უნარებს და თვისებებს გამოავლენს, არ ვიცი. ეხა ბატონ გელას ნოზაძეს მინდა ვკითხო ამ შემთხვევაში, თქვენ აქცენტს აკეთებდით იმაზე, რომ საკრებულო არის რეალურად დამოუკიდებელი, რომ რეალურად შეუძლიათ ადამიანებს პარტიული ინტერესების მაღლა დადგნენ და მინიმუმ გამოხატონ მაინც ეს პოზიცია, თუმცა ძალიან ბევრი ფაქტი იყო საკრებულოში ისეთი, როცა იყო რაღაცა კრიტიკული საკითხები და ოპოზიცია ისკერდა უმრავლესობის წარმომადგენლებს, შენიშვნაც კი არ დაუფიქსირებიათ სხდომაზე. ერთ-ერთი ასეთი მე მახსენდება, ეს იყო გასულ წელს ოქტომბერში ურავლის გზის საკითხი, როდესაც ტენდერზე იყო გატანილი საკითხი და ტენდერის შემდეგ საკრებულოში გაიტანეთ განსახილველად ამ სხდომაზე მაკასუდაძემ, ევროპული საქართველოს დეპუტატმა გააპროტესტა ეს საკითხი, თუმცა მიუხედავად ასეთი ცდომილებისა უმრავლესობის არც ერთ წევრს არ გამოუხატავს კრიტიკული მოსაზრება. კრიტიკული მოსაზრება არ დაუფიქსირები არც ერთ წევრს შტატების გაზრდისას, კრიტიკული მოსაზრება არ დაუფიქსირები არც ერთ წევრს როცა ქალაქი და თემი ერთიანდებოდა. ძალიან ბევრი საკითხი შემიძლია ჩამოვთვალო. შეგიძლიათ გამახსენოთ თუნდაც ერთი საკითხი, რომელიც 4 წლის განმავლობაში უმრავლესობით არ გასულა საკრებულოს ხდომაზე, ან თუ გახსენდებათ, თქვენ მე არ მახსენდებათ, თქვენ თუ გახსენდებათ ისეთი კრიტიკული მოსაზრება ქართული ოცნების წარმომადგენლისგან, რომელიც დაფიქსირდა ხდომაზე ამა თუ იმ საკითხის გატარისას. ახლა თქვენაც ბრძანეთ ურავლის გზასთან დაკავშირებით, ის ტენდერი დამთავრებული იყო, უბრალოდ პროცედურულად არ იყო დამთავრებული, იყო თანხაც გამოყოფილი იყო უკვე ეს პროექტიც და საკრებულოზე გატანილი იყო ის მოწონების თაობაზე თავის დროზე. ჩვენ ნებისმიერ იმ პროექტით პროექტებს, რომელსაც დიდს კი არა, ნებისმიერ პროექტს, რომელსაც ვახორციელებდით და ვახორციელებთ მუნიციპალიტეტში, ყველასთან მიმართებაში აბსოლუტურად საკრებულოს თანხმობის გარეშე არც ერთი პროექტი არ გაკეთებულა და ერთი თეთრი არ მაშინ რაღაცა გავიდა ეს საკითხი საკრებულოს ხდომაზე, რაში გჭირდებოდა ამ საკითხის გატანა დღეს წესრიგში ბატონო გელა? არის იქ თანხის ცვლილება იყო, მე როგორც მახსოვს მაგინაზე თანხის ცვლილებაზე არისო, თქვენ თანხმობას ითხოვდით როგორც მახსოვს პროექტის განხორციელებაზე და რეალურად უკვე პროექტი ტენდერზე იდო, როგორც მახსოვს ეს ასე იყო. ეს იყო გასული წლის თვარჯდები 2016 წლის 24 ოქტომბერი. აი ზუსტად კონკრეტულად ვერ გავიხსენებ ახლა ეგეთ ფაქტს. დიახ, თუმცა რა იქნება გამახსენოთ რომელიმე კრიტიკული პოზიცია დაფიქსირებული ხდომაზე ქართული ეთნების წარმომადგენლების მხრიდან, თუ გახსენებათ, იმიტომ რომ ჩვენ მართლა გვახსენდება არ თუსაც გადავხედე და ასეც. კი, არც იქნებოდა ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ თავიდან ბოლომდე გეუნევით კომისიებში და ბიუროს ხდომებში, ჩართულები ვიყავით ყველანი კომისიის წევრები, საკრებულოს წევრები უბრალოდ. მაქსიმალურად ვიყავით ჩართულები იმ პროექტების განხორციელებაში, იმ საქმეების გაკეთებაში, რასაც მოსაზრება რომ არის მის ხდომაზე საკრებულო რამდენად ჯანსაღია მუშაობის პროცესში. ჯანსაღი კრიტიკული აზრი მანამდე გამოიხატება, სანამ საკრებულოზე გაიტან, ხო? კომისია რისთვის არის? ანუ მანამდე იყო. კი, მანამდე შეჯერა, სანამ შეჯერები კი, ამისი თქმა გიჟა? კი, რა თქმა უნდა, აბა, გუნდურობა მაგას ნიშნავს, მე ისე გამეორდე მარტო კარცი პურის ჭამაში არ ვარ გადა. თუ ერთი გუნდი ხარ და ერთ საქმეს აკეთებ, იქ ყოველთვის იქნები გამართულიც, მართალიც და რა ვიცი. იმ სამუშაო პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც აქვს ახალციხის თემს, ბატონო გელა, ამ შემთხვევაში დემეტრაძეს მიმართავ, მსმენელიც რომ მოყვეს, როგორ ფიქრობთ თქვენ, ისევ ასე იქნება ახალი ერთპარტიული თვითმმართველობა დასწინდა რა? ან რამდენად, არ ვიცი, ამ შემთხვევაში მე რადგან ბიუროს ხმებს არ დავსწრები ვარ,
რამდენად გჯერათ თქვენ ის რომ რეალურად თუნდაც კომისიებში ან ბიუროს ხდომებზე უმრავლესობა აფიქსირებდა თუნდაც მის კრიტიკულ პოზიციას და მოსაზრებას ან რატომ არის თუნდაც ეს რთული რომ გნებავთ პრესასთან დააფიქსირო შენი განსხვავებული აზრი ხო ეს რა სირთულეს წარმოადგენს როგორ ფიქრობთ თქვენ მას მერე რაც მე შეხება მაქვს თვითმართველობასთან და პოლიტიკიდან ეს არის 2011 წლის აპრილის თვე ფიქრობ განსაკუთრებულად ისეთი არაფერი არ შეცვლა სამწუხაროდ საკრებულოს მუშაობის პროცესში იმედი მაქვს რომ უკვე ეს რაც მე მაქვს შეხება და ჩემამდეც დიდი ხანი არსებობდა თვითმართველობა ფიქრობ რომ დადგათ რომ რაღაცები შეიცვალოს და კრიტიკული აზრის გამოხატვის არ მოერიდოს არც ოპოზიციონერს და არ შეეშინდეს არ მოერიდოს არც უმრავლესობის წარმომადგენელსაც ეს ნამდვილად კარგი იქნება პირველ რიგში ქვეყნის განვითარებისათვის და ნახოთ ახლა კიდევ ერთხელ მეორე იმედი მაქვს რომ იქნება მუშა სიტუაცია მუშა პროცესი რაც იმას გულისხმობს რომ იქნება კრიტიკული აზრიც ახალი მოწოდების შეგრძნებაც კი მიესალმები, აი გამიხარდება თუ ახალციხეში მსგავს საკრებულოს ვილხილავ, მაგრამ ნუ ნახოთ. შეფასებით ცოტა მოგვიანებით შევაფასოთ. და მეც საინტერესოა როგორ ფიქრობთ თქვენ, რეალურად გაიზარდა თუ არა ქართული ოცნებისადმი მხარდაჭერა და ამიტომ ხომ არ მივიღეთ კიდევ ერთხელ ერთპარტიული თვითმმართველობა. ბატონო გელემტომ რომ მაგალითად გასული წლის არჩევნები ეს არ იყო თვითმმართველობის, თუმცა ჩვენ შემთხვევაში თვითმმართველობისაც იყო, იმიტომ რომ ავირჩიე თვითმმართველი ქალაქის მერი ვლადიმერ ზედგინიძე, თუმცა ზედგინიძეს გაუჭირდა პირველ ტურში გასვლა. ახლა პირველივე ტურში დამაჯერებელი უმრავლესობით და გამარჯვებით მოვიდა ქართული ოცნება. გაიზარდა ოცნებისადმი მხარდაჭერა, როგორ ფიქრობთ თქვენ? ვერ ვიტყვი რომ გაიზარდა ოცნებისადმი მხარდაჭერა, მეტიც ბუნებრივი პროცესია. ოცნება აკარგავს თავის მხარდამჭერებს. რაში გამოიხატება? Ну მე როგორც მაჟორიტარობის კანდიდატს მომიწია იმ ტერიტორიაზე გარდაგასიარული რომ ეს საარჩევნო უბნებზეც მე კენჩვიყრიდი ეს იყო ქალაქის 3-4 საარჩევნო უბანი აბსოლუტურად ყველა ოჯახის წევრთან მომიწია გასაუბრება სიმართლესაც ვიტყვი მოლოდინი მქონდა სხვა პირადად მე მაგრამ შედეგი აბსოლუტურად სხვა მივიღეთ ანუ ეს შედეგი არაერთხელ აღნიშნე უკვე ამარჩევნების შემდეგ ნამდვილად არ გამოხატავს იმ სიტუაციას და იმ განწყობის გამოხატველი შედეგი არ არის რაც დღეს მოსახლეობაშია ძირითადად უბრალოდ მოხდა სხვა რამ და მოხდა ბატონო ასე დავარქმევთ ნუ მე ვამბობ ხმამაღლა ამას ვიძახი რომ მოხდა არჩევნების ტოტალური გაყალბება ეს არ მოხდა რა საარჩევნო უბნებზე მაინც და მაინც ეს მოხდა ადმინისტრაციული რესურსის მობილიზებით ეს მოხდა ტოტალური დაშინებით, მოსყიდვით და ასე შემდეგ ამის ხარჯს. აი ამ ბრალდებას რომ მოკლედ ვუპასუხოთ და ისევ რამდენიმე კითხვით საკრებულოს უნდა მივიბრუნდეთ ბატონო გელანოზაძეს მიმართავ ამ შემთხვევაში. რასაც ვერ დავეთახლები ახლა. დავეთახლები თავდილას ვერ დავეთახლება ბატონო. არა, უბრალოდ არა, ტოტალურს და რაღაც ეგეთ მასშტაბებში რაღაცები წარმოაჩინოთ, არ შეიძლება ეს ну ეს ახალციხეში ახალციხეში არ მოხდა სამწუხაროდ ეს მოხდა ფლიანი საქართველოსში ბოდიში ჩავეჭერი არა უშოს წინა შეხვედრაზეც თქვი და ეხლაც გამეორდება ეგელა ჩვენ გუშინდელი ისე ვიტყვი იმას გუშინდელი ბავშვები არა ვართ და ვიღაცის კიჟინაზე რაღაცები უკაცრავად აი გუშინდელი ბავშვები რატომ რაღაც გაჟღერდა ბევრჯერ მაგრამ მაპატიეთ ისევ თქვენ სიტყვებს დავესესხები სწორედ იმ გუშინდელ ბავშვებს ბჭყალებში ვამბობ ადანაშაულებდნენ სწორედაც რომ ზეწოლაში და ადამიანების დაშინებაში და ეს იყო არამხოლოდ ახალციხის მუნიციპალიტეტში ჩვენ ამ თემებზე ანუ ახალგაზრდებს გულისხმობ ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ ყველა არჩევნებს და ყველა ესეთ პროცესებს თანდებს ესეთი რაღაცები არის
ხდება ხოლმე მერების მიერ ქვეყანაში, სადაც დემოკრატიულობა, დემოკრატია უმაღლეს პიკზე არის აყვანილი, იქაც კი არის ესეთი რაღაცები და ჩვენთანაც რო რაღაც ეგეთი რომ მოხდარიყო, მაგას ვერავინ ვერ გამორდიცხავს ყველაზე უკეთეს შემთხვევაში, ხო? ეს ფაქტად შეიძლება, ფაქტები კი ვიცით, ძალიან სამწუხაროა, მოხდა ესეთი შემთხვევები. Тунца матац შესაბამისად პასუხის აგეს და აგებენ კიდე თუ ვინმე რა ესეთ კვენდებებს ჩაიდენს. Მადლობა, ფაქტობრივად ჩვენი დრო ამოიწურავთ, სულ რამდენიმე შეკითხვის დასმა უნდა მოვასწრო. როდის ჩატარდება საკრებულოს პირველი სხდომა? ბატონო გალა, ეს გვაინტერესებს თარიღი თუ უკვე გარკვეული, რადგან ახალციხის ოლქში უკვე შემაჯამებელია ქვე 1 ნოემბერს როგორც წესი იყო შედგა და ორი შეკითხვა მინდა გავაერთიანო ერთად, ვინ უნდა ჩაატაროს ეს მოსამზადებელი სხდომა, იმიტომ რომ ლიკვიდაციის შემდეგ საკრებულოების აპარატები ფაქტობრივად აღარ არსებობს. ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი. საკრებულოს ხდომას დანიშნავს ცესკო, ცენტრალური საარჩევნო კომისია, მათი განცხადების შემდეგ, ანუ დაფიქსირების შემდეგ და მომამზადებს ორივე აპარატი ალბათ ორივე ერთად. კი, რა თქმა უნდა, ამაში ისეთი არაფერი პრინციპში პირველ ხდომაზე უნდა დასახელდეს IHS საკრებულოს თავმჯდომარე, მოადგილე და შესაბამისად უფლებამოსილება უნდა გადაიბაროს გაერთიანებულისა უკვე ერთმა. ვადასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ? ვადას ვერ გეტყვით, არ ვიცი. სავარაუდოდ მეორე ტურების, საქართველოსში მეორე ტურების დასრულების შემდეგ. ეს არის ცოტა სადავო საკითხი. მე მგონი არა, უფრო აზრი ორად იყო. მე ჩემი აზრით, მე მგონი ამხელა იმაზე არ წავლიან, იმიტომ რომ რა ქვია, რეალურად გვიანდება და პროცესები ბიუჯეტის, ბიუჯეტის თემებია პირველ რიგში წამოსაწევი ჩვენი. გადაწყვეტით ეს ჩემი აზრით, თუ ასე ხო, უნებლიე ორად იყო აზრი, სწორედ ეს არის რომ რაღაცა კონკრეტული ჩანაწერი. არა, იმიტომ რომ ვთქვათ ექს მუნიციპალიტეტში, სადაც განმეორებით მეორე ტური უნდა ჩატარდეს, რო ეთქვათ დანარჩენ საქართველოს ვერანაცვალებენ და მე მგონი ესე მოხდება, არ ვიცი, ვერ გეტყვით. დიახ, ერთ და იგივე შეკითხვა მაქვს ორივე თქვენგანთან, ჯერ ბატონ გელას დემეტრაძეს კითხვა, მართალია თქვენც და ზოგადად ოპოზიციაც უმცირესობით ხართ საკრებულოში წარმოდგენილი, თუმცა საინტერესოა თქვენ თუ დააყენებთ საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატურას პირველ ხდომაზე, გვესმის რომ ხმათა უმრავლესობით უნდა აირჩეს და თქვენ უმრავლესობა არ გაქვთ, მაგრამ თუ გეყოლებათ კანდიდატი და ვინ იქნება ეს? ამის შესახებ ორგანიზაციაში მსჯელობა ჯერ არ ქონია, მაგრამ ვფიქრობ ალბათ არ დავაყენებთ. ალბათ არა, იმიტომ რომ თავშივე განწირული შეიძლება იყოს თქვენი იდეა და შეიძლება. დიახ, და ბატონო გელა ნოზაძეს ვეკითხები ამ შემთხვევაში, ბოლო შეკითხვა იქნება, ვინ იქნება ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარე? ჯერ გადაწყვეტილი არ არის. ეს იცით, მაგრამ ჯერ არ გინდათ გამჟღავნოთ თუ პარტიაშიც შიგნით ჯერ არ გაქვთ ეს საკითხი გადაწყვეტილი? ბუნდა შეჯერებული არ არის, 99% შემილია თქვა, მაგრამ ის 1% მაინც. ვინ არის 99%? თქვენს ის პირველი ნომერი ბრძანდებით და ასევე ქვენზეა საუბარი. თქვენი კანდიდატურა მოიაზრება, იმიტომ რომ ის პირველი ნომერი ხარ და ასევე ხარ ამჟამად თემის საკრებულოში, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. დიდი მადლობა. ჩვენი დრო ფაქტობრივად ამოიწურა. მე წარმატებებს გისურვებთ ახალი მოწვევის საკრებულოში, ბევრ კარგი იდეას და ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთებას მთელი მუნიციპალიტეტისთვის, მით უფრო ახლა, როცა უკვე თემი და ქალაქი გაერთიანებულია, მოკლედ ჩემი აზრით ორმაგდება უფრო პასუხისმგებლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გელა ნოზაძე ქართული ოცნებიდან და გელა დემეტრაძე ევროპული საქართველოდან. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გიყურეთ და გმადლობთ რომ გვისმენით. ნახვამდის. ნახვამდის.